Tirol los mit Natalia Kroll. Da tau ich dann nicht schon tag der Damase, du hast mir gegrebo. Das wird sich fallen, kurat debattierenschi. Mir möchten nur tron, Talian Micharia, tkeni ovatsiebi, mis gamor, malba Talian jirdeba mkharda jera, chuen stevelde, a gamom suel gundeb, magra miuchedava tamisa darbashi Talian Kroll. Sitnares, mosmenas, imitom rom, das chuen tan jiuria, tu jiuri, vermoismia, satana dot versia pasenta, Сорец თქვენი გადაჭარბებული ოვაციების გამო შეიძლება გუნდს დაეკარგოს ქულა. ამიტომ გთხოვთ წინასწარ და კიდევ დიდ მადლობას გიხდით, რომ იყოს სიწნარე. ეხლა კი მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ დარბაზში მომწენებისათვის. ძალიან დიდი ხანია ესეთი ღონისძიება ჩვენს ქალაქში არ ჩატარებულა. მე ძალიან მიხარია და ალბათ თქვენც რომ ესეთი რაღაცა, ესეთი ფაქტი დღეს ხდება. მივესალმები დეპარტამენტის წარმოწყებას, ახალგაზრდული დეპარტამენტის წარმოწყებას და ალბათ ეს ჩეული ეს ჩეულებრივად ყოველწლიურად ჩატარდება და ალბათ მე თვითონაც ესეთი დღეები კიდევ გაახალისებს ჩვენს ცნობავდნენ ქართულად ცხოვრებას. მე მინდა ახლა შეგახსენოთ ფრიანულთა და საზრიანთა გუნდში, დღევანდელ გუნდში მონაწილეობას ღებულობს 5 გუნდი. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული გუნდები ფინალში მონაწილეობას მიიღებენ მაისში. გამარჯვებული გუნდი დასაჩუქრდება ფასიანი საჩუქრებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ მაისში. დღეს უბრალოდ გამოავლენთ პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულ გუნდებს. დღეს თქვენს წინაშე წარდგებიან გუნდები ორი დავალებით, ეს იქნება მისალმება, ხოლო მეორე ეს არის საშინაო დავალება. პირველი დავალების მაქსიმალური შეფასება ჟიურს მიმართავ არის 5 ქულა, მეორე დავალების მაქსიმალური შეფასება არის 6 ქულა. პირველ დავალებაში ეს არის მისალმება და რა თქმა უნდა გუნდებმა სწორედ ის მისალმება უნდა გააკეთონ, რაც შეესაბამება მათი გუნდის დასახელებას. მათი გუნდის დასახელება უნდა გამოჩნდეს მისალმებაში. ხოლო მეორე დავალება ეს არის საშინაო დავალება უცნაური სახელწოდებით ა ტალანტი. მაშასე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღევანდელ ჩვენს კონკურსში მონაწილეობას ღებულობს 5 გუნდი. ეხლა მინდა ჩამოვთვალო გუნდები, დღეს მოხდა კენჭისყრა, გაგაცნოთ მათ დასახელებას. ნომერ პირველ ნომრად, ნომერ პირველ ნომრად მონაწილეობას ღებულობს ნომერ მეორე საშუალო სკოლის გუნდი ხიანული ერა. ნომერ მეორე ნომრად მონაწილეობას ღებულობს მეექვსე საშუალო სკოლის გუნდი. წინაშე წასვლით და მე ახლა მინდა გაგაცნოთ ჩვენი ჟიურის შემადგენლობა. ჟიურის შემადგენლობაში არიან დავით გელაძე, ინტელექტ კლუბის და მხიარულთა და საზრიანთა კლუბის ტრიბუნის ორგანიზაციის ხელმძღვანელი 1987-2000 წლის მხიარულთა და საზრიანთა გუნდში საქართველოს ნაკრების წევრი. მივესალმოთ დავით გელაძეს. ვინც ვერ შედაგვიდგა ამ ყოველდღიურ
ორგანიზებისათვის ქალაქის დასავლეთ რაიონის გამგეობას კულტურის სახლის კოლექტივს. ეხლა კი გუნდებს მინდა თქვენთან ერთად უსურო წარმატება. ეხლა კი ყველა გუნდმა თხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილები, შევძანდეთ გულისებში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან თხოვთ, იყოს მოსმენა, იმიტომ რომ აპარატურა ისე იმხელა სიძლიერის არ არის, რომ თქვენი ხმა გადაფაროს და აი ამიტომ ძალიან თხოვთ, იყოს სიწნარე, რათა ჟიურიმ შეძლოს ჯერომლად შეაფასოს დღევანდელი კონკურსი. მაშასე ვიწყებთ დღევანდელ კონკურს და სცენაზე მინდა მოვიწვიო ნომერ მეორე საშუალო სკოლის გუნდი ხიარული ერა. შეგატყობა,
ჰყავდა და შესაბამისად აპლოდისმენტები ვთხოვ. ეხლა კი ის სცენაზე მინდა მოვიწვიო ქალაქ ტრიბუნის ნომერ 6-ე საშუალო. ეხორწება.
Thank you.
გაძვე გავგიჟდებით გავწობდებით ჟიურს გოდის მოუხდით და ამ ჯოხებით დაგერევ Yeah.
ნაწილებო. რა გვინდა? სანამ ხუთა ოდიშარი ასყავი ჩაგუდებული იქ? იქ ჩაკრა. ეკლუცმა. ხიამურმა. ერკეთა კაკაპა დაიდგა ფესვე. საგეჟეში კინავით მარა. რომ გამიგე ჭალაინი იქნებაო. ხუთას დაანგრეული კადლები გაფაჩერებდა ჩვენ. მე რა მე შენებური შაუბერით საინფორმაციო წყარო. ჩვენ ჩემო ბატონო რომ გიყურეთ შერეკინები კი ვართ, მაგრამ გიჟები სულია დასაო. ჩვენ ჩვენი მოთხოვნები გვაქვს, ახლავე წარმოგიდგენ. ჩვენ მოვითხოვთ რომ ჩვენი კადრი გვყავდეს პარლამენტში, ავრობაში, პერიაში უკვე ყავს. ამავე დროს ჩვენი კადრების დიდი მოთხოვნება ჩვენს ქვეყანაში. ნოშრევან კუჯუხიძე მისმა აბიგულკოზა თვით ბანო მერაბიშვილიც კი ალაპარაკა მანამდე მის ლაპარაკს კაცი შვილი ვერ გაბულობდა დედაც კი ასეთი იყო მიკროფონში ისეული ხალხი, მაგრამ მათ სახეს და გვარს არ გამოაცხადებთ. რატო მუსიკა? კადრები ამგეს შემოვიდა. ამგესაჯობებს ვინმე? ამბობენ რომ გამარჯვება ადვილია. ამისთვისაც აქ მოსული ძალები ეს თამაში სიყვარულის დასტურია. გააძლიერეთ თავები. შევსუნზეთ მადლიერი თვალები. სხვებსაც გიწევთ ყველას მოგესალმები. პაექრობა არის ჩვენი დევიზი. ჩვენ გუნდიკას აბაერთან წავედი. Thank you.
გამარჯობათ. გამარჯობა. დღეს ჩვენ? დღეს ჩვენ? ეს ვინა? სიტყვას უმეობს. ეს ეგუა. აუ გამორ. უშინ მე ლექსი დავწერ. ოჩა, აბა დაგიგებ. კი დადგა ჟამი, თელში მიჭირავს ჟამი, თვალი ვარ მაგარი, გამარჯობა ჯარი.
კონკურსი. ყველა სკოლა წარს გაუკვა თქვენს დინაში. ეხლა კი მე მინდა ჟიური ხოლო. შეაფასონ მონაწილე გუნდები და პირველად გამოვიდა ნომერ მეორე საშუალო სკოლის გუნდი. მაშასა კონკურსის მაქსიმალური შეფასება ერთხელ შეგახსენებთ 5 ქულა. 3 3 3 3 4 ნომერი მე-6 საშუალო სკოლის გუნდი გეკლოცები. რომელი გონი გეიარეს კამენზე რომელი
ზღიანა ინეიანი. მას რატომ აკომპლექსის მას? მას ძალიან ტიჩი კითხეს ის ეს რატომ აკომპლექსის მას? მა ძალიან ფულ კომონიუმაში მოკე, მა ძალიან ძელი გამოსარტებია მას. იალი ნიჭა იალი იალი დინა იესა და აგრა ხოდი გლანე არა ძალიან ედი მირა ზღიანა ინეიანი.
მოითხოვა და მე მეექვსე საშუალო Thank you.
შეხედე? მინდა შეგეხო. გაგაოფლიანო. ტანზე გაგხადო. ლაგიში ჩაგაჭრიო. მაგაფორიაქო. მერე მიგატოვო. შენი გრიპ. აუ გამოგონცე. ძალიან მინდა და მენახე. მინდა და ეს ლამაზი ხაზა შენთან გამეტარებია. დიდხანს გეძებე, მაგრამ ვერ გიპოვე. შენი პიჟამო. ვაიმე, მე რა მაგარი სმსმ მომივიდა, გოგოებო, იცით, ვაფშე გლიჯავს რა. რომ გიყურებ ცეცე ფაგიბუგარე. ნიუჟელი სიყვარული არზნაეს. საჩემ სმოტრი შეგრე გაკვირვებული, ჩერეს ვასვა შენით გაგიჟებული. მაგარი კი რა, პესნა, პესნა გაუშვი. Parlament, how did me marata? Ignat Ganoni!
საზოგი პენსიიდან. კი ვიღით? ნახევარს ახლა გადაიხდი. ნახევარს მერე მოგცემ პენსიას რომ ავიღე. ხოდა ბებია, ზომა საგიღებდა. უბოს 2 საათი მოგარ. აბა ბიჭებო, აუღე ზომა. დასო. დომეტალი მოღუმულია და ზომა რაფერაული. აი, გასწორე ბიჭო, ცოტა გასწორე. გასწორე, ბებია, გასწორე.
მაგის ცენაზე მინდა მოვიწვიო ნომერ მე4 საშუალო სკოლის. ავიდა. რო. ავიდა. Amavaras, amar jo va duilia.
მომისადვის ვარდმასული თალები ეს თამაში სიყვარულის დასტურია გაძლიერ ძალიერი თავები ეგლუცება გადადეგი დღეზიდან შემოწელეთ $1000 აქვს ჩემი ვალა. გენ, ახალი ქართველი ბიზნესმენი, აქვს ხილის გადაავის ბიზნესი. არალეგალურად ვაჭრობს ხილების თავზე. იაპონელებს და ზამთარში საცხოვრებელი სამასისთან. წარსულში ხუთჯერ ნასამართლები. ტელეგრამში ახლავნა მისი მეზობელი კრავი, რომელიც საზეროდან გასხრობავდა. ოდა იმას გეუბნებოდი $1000 აქვს ჩემი ვალა. თუ არ წადამებრუნებს ორივე შენს და ბებიაშენ ამ ბანკის შეამოყო თავს არ კიდე ოცეთში გაიგე გოგო სდიო მერე ტიცველები ფაიმე რაღამეშველება ასია უკაცო ოჯახს ყველა იმტერება რა ვქნა რა ვიდო ჩემ შეყვარებულს რომ უთხრა ხოდა წეში აგოვნებს არა და გასავალს აღარ ფრების ბიზნესი ვერავა, გელვაჭამ. სამაც სამიცხოვრი დაჭერა, რადგან გათხავდა რეალი. კომბლე, ტრის ცვენი. შეთავსებით მუშაობს ზურგლად. აქვს 28 კომბალი და ყავს 3 გათხაული ცხვარი. ჩუმჩუმად დაწრება ქალებში და არის თითქოს შეყარებული. კომბლე! ზია, უშ, რაუთი, წითელი. აბა
რაი მეორე? უკაცრავად დეგაგილის სცენარში არ წერია. ვაიმე კვაპატინე, კონგლე ჩემო სიყვარულო, მე და ბებია ჩემს მგელი გვემუქრება, რაც ხა ტილიანი 1000 დოლარი გამორთმება და ეხლა ვერ უგუნებს. რაღაც ნაცვლად რაღაცა შეჩავა. მე იცა შეკალი, ხარ სულ გემ. ჯერ საქმეზე ვიფიქრე. მოვიფიქრე, ჩემს მეზობლად კაი ბიჭები წუნა. იმათთან მივიდით. მაგისვალი кайხანია. თან კიდო მაგის მაღაზიაში ქვეყანა ნიშიებია. ისვინი ბრატ, ვერ მოგეხმარებით. აუ, დავქენ ავიჯო საწევიდე. აუ, მოისა. მე ვიცი, მე ვიცი. ის დაგეხმარ. ოღონ ქურზე კრიდი არ და ეჭველი ეგ დაგიჭე ციხეში. შეიძლება სახსიანო, სქენაობარ დავეთა. უკრაინაში დადის, რუსეთში, ამერიკაში. შეიძლება სახსიც გადავდეს, ვარა. ავიჯი. ებიჯო, ვინ არის და რა ქვია? ბიჯო, ალანდიკი, უბაში ატალანტი ძახია. წავიდე, ნახო, დაგვეხმარება, დაგვეხმარება. ბიჯო. აღარ შეგაწყენ. გლის სასამართლოზე მივდივარ. მისი ქონების კონფისკაცია ხდება და უნდა დავესწრო. შეფასებებს და
ნაშასე დავიწყოთ ნომერ მეორე საშუალო სკოლა. მაქსიმალური შეფასება 6 გულა. დროს გადაცილა ნომერმა მეექვსე საშუალო სკოლა, ყველა ჟიურის წევრისგან დააწოდა თითო ქულა. ორმოცდა